ERP სისტემის წარმატებით დანერგვისთვის, იმისათვის, რომ კომპანიამ მიიღოს სასურველი შედეგი, პირველ რიგში მნიშვნელოვანია კომპანიას გაჩნდეს ხედვა, რა ჭირდება მას სოფტისგან. ქონდეს მიზნები თუ რა პრობლემებს უნდა წყვეტდეს პროგრამა. აქ ძალიან მნიშვნელოვანია მენეჯმენტის მხრიდან გააზრება ამ ყველაფრის და შემდეგ თანამშრომლებამდე მიტანა. რადგან დანერგვის დროს ძალიან ხშირია წინააღმდეგობა თანამშრომელთა მხრიდან, ვინაიდან დანერგვა არ არის მხოლოდ დაკავშირებული იგივე პროგრამულ ცვლილებასთან, არამედ ხშირად ხდება პროცესების ცვლილება და შესაძლოა ორგანიზაციური კულტურის ცვლილებაც კი. ამიტომ კომპანიის მენეჯმენტის მხრიდან სწორ კომუნიკაციას, ინფორმაციის მიწოდებას თანამშრომლებისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თანამშრომლებს არ უნდა ქონდეთ აღქმა, რომ მათ თავს მოახვიეს ერთგვარად რაიმე გადაწყვეტილება, არამედ ისინიც უნდა მონაწილეობდნენ ამ პროცესში და მოხდეს მათი აზრის გათვალისწინებაც. პრობლემა, რომელსაც მენეჯმენტი ეჩეხება დანერგვის დროს, არის ხოლმე ადამიანური რესურსი. კომპანიას უნდა ესმოდეს, რომ დანერგვა მხოლოდ თანხებთან არ არის დაკავშირებული, საჭიროა დამატებითი რესურსების გამოყოფა და როგორც წესი ეს ყველაზე ხშირად აისახება იმ თანამშრომლებზე, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული პროექტში. მოკლედ, დამკვეთის მხრიდან იმისათვის, რომ პროექტი იყოს წარმატებული, მნიშვნელოვანია რესურსების სწორად მართვა, პრიორიტეტების სწორად დასმა, პროცესის მართვა და თუ როგორ ხდება კომპანიაში change management-ი. ჩვენ BDO Digital-ის გუნდი ვეხმარებით ამაში დამკვეთს, ვინაიდან დამკვეთს არ აქვს ხოლმე როგორც წესი გამოცდილება და მათ ვცდილობთ დავანახოთ ის საჭიროებები, რაც მათ დანერგვის პროცესში ექნებათ, დავანახოთ რისკები და მივცეთ მათ შესაბამისი რეკომენდაციები.